გამარჯობა, მეგობრებო. დაგიბრუნდით skin club-ზე. ისევ ძველი კამანდით და ბექაც არის აქ ჩვენთან ერთად. დიდი ხნის მერე რაღაც ბოლოს აღარ სამსრდის იყო ბექა ჩვენ ვიდეოში. Skin club-ზე ვართ, გვაქვს 1000 დოლარი დეპოზიტზე და გვაკლია ზუსტად 5185 დოლარი. გვაკლია რომ 100000-ზე ავიდეთ. იქნებ დღეს ამ ვიდეოში. და გასპამეთ ხალხო ყველამ ვიდეოს ბოლოში კომენტარებში skin club-ი #-ით. და გასპამეთ რომ გაატანეთ ინგლისურად გაატანეთ ვასკას 100000 დოლარი. კი, ეგ კარგი იქნება. თუ გაატანეს ვასკას 100000 დოლარი 10000 დოლარს ათამაშებს. 10000 დოლარს 20000 100000-ს გაატარე 20000-ს გავათამაშებს. 10000 დოლარის სკინები გათამაშდება. არავე არ ფსარი გაგვატარე ხალხო ეს ხუმრობს რა თქმა უნდა ხუმრობით. მოკლედ 1000 დოლარი გაგატანო შეიძლება გასპამონ დეპოზიტზე. ხო, სტრიმი და კიადო ვიდეო და ლაიქი თარფი გამოიწერეთ და აღწერში იქნება ჩემი პრომლინკი, სადაც გადახვალ და ნებისმიერ დეპოზიტზე skin club-ზე დაგერიცხავთ 10% ზემოდან. Так, რატომღაც მინდა რომ ეგრევე ამ ჯუჯუცუთი დავიწყო ორი ცალით რა. ხო, ჩვენთან არა, ხო, კარგად დაგემახსოვრებია, ეხა ყურება დაგშავას. მარის მის? სიმსკაც ჩატრი. კარგად შეიძლება დაწერო. კაი, რა გაქვს ამითხარით? მიდი, თქვენ გენდობით. ვასკა ეს რა არის? ლამარო ახატია. ვასკა, მე გეტყვი რა უნდა გახსნა და უეჭველი ვიცი რომ დაა. ერთა, მოიცა, გა ვიზაო, პროსა ლამას ადარი განაში მანახე. აკლემი, აკლემი. რა ახატია? სადაგ რომელ ახატია ვა აკლემი? ცხოველებიც არის სამა. ბაზან, შენ ძლიერი მხარე ცხოველები არ არის. აკლემი მე დაგინა. ისე დაბლა. სანამ დავიბენ. ზკპროს ქვემოთ ვასკა? ზკპროს ქვემოთ. აქ აკლემს ხედავს ადმე? ეს რა არის ცხოველი მარჯვნივ? აა, მარჯვნივ კუთხეში რო ახატია ბიჭო, აკლემი მაგაზე ამბობს შეჩემო. ზკპროს დაბლა შეჩემო, ზუსტად კუთხეში ხო აკლემია. ახატია ვასკა, ეგეთი ვასკა. აა, ამაზე ამბო, მეთქი кейს ახატია თქო და ეს ცალკე ლოგო აზე არ ვარ. აა, кай რა გავს ნა ბექა მითხარ, მიდი. თუ თქواس გაზანჯო, რა, ვერ არ უნდა და. ეგ გახსენე ვასკა. აა, ეს გინდა და. რამდენი? ერთ ცალი პროსტა არ ვიცი რა არის კაცო. ეს გახსნილი ვარ კაცო ბევრჯერ. ეს იმ მაშინ რომ ვაგდებდით ვიდეოს გადასაღებად სხვადასხვა кейსებს ესეც შევავედეთ რომ არ გაგვიხსნია. ო, ვახშენი დედა მოდი, ცოტა და ხელთ თვალები მოკრა. ნუ ძალიან არ წავაკეთ. რომელი გაქვს და აბა? დაბლა ჩამოდი და 12 დოლარიანი არის. ეს ხო არა? მოიცადე. Neon Blitz. ეგეც არის. და მეორეც არის და ორივე ძალიან ძალიან მაგარი. მას ჯერ ამას გავხსნი. ორივე 12 დოლარიანი არის. სასწაულად ყრის ორივე. ჩაი რაღაცები დევს ისეთ ცოტა დასაგდებად. და ნა, ვას უყურე ერთი ცოტა. აა, ესენი არაფერიანა. ცოტა პატარა მინუსი. პატარა ის იყო, რა ქვია, მინუსი. კიდე 12 დოლარი. უბრალოდ იგივე 12 დოლარიანია მეორეც. 12 დოლარი აქ არ არის. ორივემ პირველივეზე დანადამიგდო. აქაც არ არის. პირველ 5-5 გავხსნა და ორივემ დანადამიგდო. არც აქ არ არის. სადაა ეგ მეორე? აქ იქნება? მანდა, მანდა. ხო, მანდა. აქაც არ არის. აქ უნდა იყოს მაშინ. აი ეს ხო არა აზიმოვი. არ არის ეგ. შეიძლება ბეთლში არის მარტო? ან ბეთლში მქონდა მე დამატებული. არი ვარიანტი, კი, იმიტომ რომ რაღაც ტონი გახსენე ეგერ. ხო, იმიტომ რომ უეჭველი ვიცი, ორივემ დანადამიგდო, ორივემ დამიგდო ის. მეტი არ იყო, ხა ხო უყურებ, გაშკარად არა, მეტი 12 დოლარიანი სხვა, მაგ აზიმოვის გარდა სხვა არ არის. მიდი ერთი. ო, წითელზე გაჩერდი არ კი. არა, ესეც არის ეს მეგონი. ზოდი. 80 დოლარში 270 დოლარი შენიერი. ძალიან ერე მომიშალე ხა ის იქ სხვაგან ხო ორი იცი რა უეჭველი 12 ეს ხო არა ბიჭო კენონ ივენტი აი გარი ეგ არის მაგრამ აი ამან დამიგდო ეს შეჩემა ფლიპ ნაიფი ზუსტად ეგ დამიგდო ფლიპ ნაიფი და იმან დამიგდო სტილეტო დოპლერი დამიგდო ამან და ხო და იმან დამიგდო სტილეტო ოპა 427 დოლარია აი ამან მაგარი ყურე ეხა ერთხელს კიდე გაქვს იმ 12 დოლარზე საერთოდ ზერმო ახაცა აღარ სტილეტო. და ეხა რო ამანის დაგიგდოს, რაც მე დამიგდო შეჯო ფლიპ ნაიფი. ამა ფლიპ ნაიფი დამიგდო. ერთპირელ ჯერზე არ დააგდო. მარც მეორეს. არა, არა, იმანი. არა, მაგარი პროფიტები გვაქვს უკვე ორი მასში. კაი, ერთი შანსის მიცეთ ამას. და გაპროფიტებს თან ის кейსი. იღადავე. წე რამდენი მოგცა იმ 60 რო? 75. აა. ეხა რო დანადაგდოს კიდე. არა.
ცოტა კი უნდა ცოტა რა. კონფიტია. არა, არა, ერთიც გავხსნათ, მოდი. ფული ხრაში ვიდგოთ. პეცი უნდა გაკეთებინა ხა მე. ой მე ხარ თონი გაისრო მაგინა ხო არა და სამან ამა დააგდო უკვე თავის კაი ერთი რამინდა იცი რომ გავხსნა მე ჩემი დანის кейსი მითან რომ გავხსნა რომელიც კაი ხანი არა ვერ დაუგდია უალსო დაგდო არც მახსოვს რაღაც ორი წელი შეგესხნა მარა ნუ არც ახლა არ დაა ეს დიგლი 70 ღირს ეს რა ღირს ო დიგლი არ დააგდო კონექსენო სკეჩი რომელი გინდა მითხარი კარი კანა სამოსოთ. აო, იმ კარი განაბაც ერთხელ მაგრა დაგვიგდო რაღაც ბიჭო. სუკომოთ ახოს. აი ეს არის. ძინაზე და დავედო გრიგალამა? დანა. ეს ხო? წითელი. მე ხო. მე ხო ხელთაც მანი დააგდო. ხელთაც მანი და მე ვიცი რა. ვაა. მარა რაღაც ეს რაღაცა 58. 75-დან ეხა ერთსაც გავ. 75-დან ესე რო ვაგდებს. შენ ბეთლი აღარ მოგიწევს რომ ბეთლის ვქენით უკვე ბეთლეღა და აპგრეიდით. აჩი სამი გადავი. ნერო იგივე დაერდო ბიჭო. და ზუსტად ის ხოთანა. კი კი, გაიყუთია. სო მე არ მევასება ეს იუთუბერების кейსი, იმიტომ რომ რავი რამდენჯერ გავხსენი არაფერს არ აგდებდა, მაგრამ ეს კარიგანა ისვრის გიჟივით. აი გახსენი არ ორა, ე გასთი უკვე დაგეკარგებოდა მე. არა, რა დამეკარგებოდა აგერა. რომელი? ეგეთ, ეგეთ, არ ორა, არ ორა. აჰა, ორა. ზუსტად შუაში. ერთსა და ერთი გავხსენ. ერთსა და გავხსენ. ო, ეს ლამაზი ხეთათმა ეს სხვადასხვა თუ кай ხარისხი იქნება. არა. გაუცხენი მეტი ვას გავ ერთი რა. ძირთა თეთრკე ესენი ნახე. ესენი ეს. ძირთა ტრანო ესენია ბატონო მეტი არა. ოი, კილომისა და აუ რა $8 დააგდო 60-ში. რამდენი დაგვჭა 95 დოლარი. მოდი, დღეს არ გაგვიხსნია ეს. სიზიზე მე. არა, არა. ხო, მეიჯორ. მეიჯორში ბოლოს ერთხელ დავაგდეთ მედუზა, ერთხელ მეგონი ესეც დავაგდეთ. არა, კაი ხანია. მედუზა არ და ბიჭო თუ იმ. არა, შენი დედა, ან იქით გადადიან, აქეთ გადმონ. მედუზა 67 დოლარი. კაი 5 დოლარიან ის გახსენო, სადაც ავედ დაპირეთ. კაი რა 5 დოლარი გადა. გახსენი, გახსენი, მეტი გახსენი, მეტი. კუჭო 5 დოლარი რა გავხსნა. შენ აი 4-იანი ზემო. აგერ 5-იანი. 5-იანს ვერ ვიყავდი თუ რა. საკაფე დავყარეთ, ხო? 1 დოლარი დააგდო სხვათაშორის. აპგრეიდიო. პროფიტი გაქვს ასწაული, ბრატ. რამდენი დავწერთ 80 რაღაც 1000 რაღაცა დოლარით წინ ვართ. ერთი, ნუ სადღაც არა, არა ვართ. 400 დოლარი ვართ. კი, შენ ჩარიცხვს 400. არა, ჩარიცხვს გავაცანე, მაგრამ ბევრი თან აქვს, რა ეგ გულისო. კაი, წავიდა აპგრეიდები. დანაგა ყბრატ ერთი და ხელთათმანი და კიდე დანაგა კუჭოს დაგდებული რა არ გაასწარი ორი დანაგა ხელთათმანი გაყვას 115 დოლარი ვინ იქნებით პირველი მე 350 350 რომელი წინა ვიდეო მესამე აიღე წინა ვიდეოში ჩვენ გვაქვს მარჯვენაზე და ბიჭო ძირთა თაგდებს აი ამ იმეებში იმენა რა აი ამ დამპალობა მარცხნე ესე ხო იმიტომ რომ წინას არა იმენა მარცხნე აა როგორც ვიცით ხოლმე. აი. წინას უმორჩუნი დაყარა წინა ვიდეოში. ხო გიხარი კაზანში, აი, ან ახაგდებს, ან აქთქო. მანდოს არ დაუკეთე. რა არა, მე აქეთ ესე ვაკეთებდი ზუსტად. $112. იგივე დან აისო დამტო. საით. გეტყვი ერთ წუთი. ქვედა მხარეს. აი ეს კა უკან წამონდი, უკან წამონდი. აი ეგრე, კაუშო. იხა დააგდო. ეხა იხა დააგდო მე სადაც მინდა. ზუსტად. კარი ხა მე ვარ. ეხა მე ვარ, ეხა მე ვარ, ეხა ვიცი სადაც დააგდებს. იმენა ვფიქრობდი რომ იქ დააგდებდა. 176 უნდა გავუშვათ 500 დოლარში. და ეს დანა მინდა. და აი მოცადა დაგდო, ზემოთ ხო დააგდო. ოშე ეს მარცხნივ იმენა. ხელოს წარ დააგდო. აი, რა გინდა ჩემი. ბატონო, ეს დავაგდო, არინარი. ვა, რამდენი ესენი დაგჭა? ეს სამი წელი დაგჭა?
კაი, გუ ჯიმიდი ეს დააპგრეიდე, აბა 37-ზე და მე რე 33-ზე. 220. რა ის 220-იანი დააპგრეიდები. რომელი? მე პირველი ეგ, პირველი დანა. მარცხნივ დაწია. მარცხ. აი, ზუსტად ეგ, ეგ. ეს რო დავარდება ისევე დამავკ. კაი. ოსარ დავარდები. ნახე ვიცი ისევ ახედა. ეხა აი იმენა აი აკეთებს ეხა. ბექა. $258. $650. საი, რომელი? აი ბატერფლაი იყოს. პირველი ეგ. ხო ეს. საი, ხო, ხო. ეგრე, ეგრე, როგორც არის ისე. ე ორჯერ დაავედო ბექა მან. ვერ გამოვიცარით ჩემი კა. არც იქით არ აგდებდა შეჩემ რა აზრი. დარჩა ვასკერტი კითხვა მაქვს შენთან ახ სანამ გადავაგრეიდებ. აბა. გეი თუ ხარ გაიცინე. ნახე რა. ვიგალო. ვიგალო $258 რამდენი? 700. მოჩი, განანჯეს ჯერია თუ შენი ვეღარ გავიგე. მე არ დამიგდე მაქიდან არაფერი და მე ვერ დავაგვრედე. არც ჩვენ არც არავის არ დაგვიდა პროსტა ყუთებში დააგდო ესე. მე 700. საით. რომელი? UMP მინდა. UMP. ტიპიდობა. და სულ ზემოთ. ბოროტია გადა. ცოტა მარჯვნივ. ჩემი დანა ე. წავიდა. მაინდა. ჩემი დანა. აუ შემეშვით რა, გონში არ ახართ იმენა რა. ვერ გავარტყით ერთი. ერთი ამგერი არ დაგეკეთებია, ხო ჯერ? მე გავარტყით. ისი რა სკინები დაგვიყარა. კაი, ეს ორჯერ თუ დააპგრეიდეთ, სასწაული იქნება. $1000 მოდი ჯერ თავიდან. ას ფიქრობ. მოდი სკალაში იყოს. არა, აი ზანა იყოს. მოდი კენჭის ხრითე, ვინს ათ ფიქრობს? ბატონო. არა, არა. მე მოთააგდებს. მე მგონია რომ აი ესე დააგდებს, აი. მე ესე მგონი. მე ესე. კე, მარცხენა დავა. გავშვა? მეტი. მოცავ როდესობით წავაგეთ. არა, დაჭდა. არა, რა დაჭდა. დაჭდა. ერთ ვარა. კაი, ეხა ისო დააპგრეიდეთ რამდენში? რამდენი გოკლია? არა, არა, რა 3000. არა, 100000-ზე რა ვიდეთ ზუსტად თქო რა, რამდენი გვინდა? ანუ $1000 უნდა გამოვაკლო ამას. ეს ორჯერ უნდა დააპგრეიდო. ანუ ეხა ჩვენ გვაქვს 5000-ში უნდა გადავაპგრეიდო? 100000-დან ბევრი. ბიჭო, ჯერ 3 და მერე 5. კაი, მაცა ერთად. აი ამაში დააპგრეიდო, რამდენი პროცენტია ეს? ჯერ გამოიყიდე კიდე. არა, არა. ეს რო ვიქნათ? ეს რო ვიქნათ? არა. არა, ბიჭო, სიტყვაზე გეუბნები, ამ 18%-ში თუ გავარტყით, იმენა სტატისტიკაზე ავდივართ. ბიჭო, ხომ არა, ჯერ 3000 გეცადა, 3-დან 5-ზე გადახომ მე. კი, მართალია, კანანე. მიდი, ვასკო ხარ. მოდი 2500 იქნათ, ცოტა დაბალ პროცენტში იქნება. აი ეს მაგალითად რა და მე ეს გადავაგრეიდოთ და სადავაგდეთ აქ, ხო? ხო. დატო. აი და შიშარობა და ლაჩრობა და რაღაც. კაი, რა, კაი, კიდე აკეთა, კიდო. კაკეთე ხრომელი მე სკვი გადაცვალე. სასრაფო 2000-იანში და არა, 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 არა. $1000 თუ ნავიდეთ მანდ. ეხა აი ამას ვერც ვიზავ. მოიცი, მე მგონი ეს დააპგრეიდება რაღაცაში. ყველაზე ეფინ ეს მაქვს, ხო? არ აპგრეიდებს. არა, არა, არ გიგდეს. ხოლო. სკინი არა და მაგიტო, თორე ვიზავდა. ხომ არა, რა აზრი აქვს? არა, არა, დაიგეთ. შემდეგ ვიდეომდე იმოსკნათ. შემდეგ ვიდეოში ვქნათ. არა, კაი იყო მაინც. ბოლოს რა იყო მაგ კაი ვერაფერი. ერთი кейსებში დავიდა რაღაცა. წავედი ხალხო. მოკლედ დაალექთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. აღწერში ლინკი იქნება პრომო, სადაც გადახვალ და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგესხებათ 10% ზემოდან. უბრალოდ თიმით მაგარი თავაზიზაცია და ვсё. ეს დაგემშვიდობები და შემდეგ ვიდეომდე. კარგად.